მოგესალმებით, მე ვარ თემო და დღეს მე და ბეთამ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა YouTube-ის არხი, სადაც ვიდეო გაკვეთილებს ავტირთავდით და დღეს გადავიღებ პირველ ვიდეო გაკვეთილს. ეს ვიდეო გაკვეთილი არის ფოლდერის გაქრობა. ანუ ბევრმა იცის ეს ფოლდერის გაქრობა, იარაღს გააქრობენ ხოლმე და წერტილს დასვამენ. მაგრამ აქ წარწერასაც გავაქრობ. ანუ ვაწვევით მაუსის მარჯვენა ღილაკს, Properties შევდივარ კოსტუმიზე, change icon, Arial Arial icon, ანუ გაქრა ეს იკონი და ეხლა წარწერას მივხედოთ. ანუ წარწერაში შევცვლით სახელს, rename შევალ, ანუ დავაკლიკავთ და ანუ ამ სახელის წაუშლელად ვაჭერთ alt-ს, alt-ს ხელი არ ავუშვათ და ავკრიფოთ შემდეგ 플უს 0 16 0, ავუშვათ alt-ს ხელი და 1. აი ეს გაქრა წარწერაც. კარგად წადებადეთ და გამოიწერეთ არხი და შემოგთავაზებთ კიდევ მრავალ საინტერესო.